მოგესალმებით მსვენელებო, მე ახლა უპასუხებ დასმულ შეკითხვებს. გუშინ გამოაქვეყნა ესეთი პოსტი, სადაც წერდი, რომ თუ რამე შეკითხვები გაქვთ მეთქი, შეგიძლიათ დამისვათ მეთქი და ამ შეკითხვებს ვიდეოს საშუალებით უპასუხებ მეთქი და სწორედ ახლა ვაპირებ ამ შეკითხვებზე პასუხს. სანამ დავიწყებდი ამ თემაზე საუბარს, გეტყვით, რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. Ძალიან მომწონს ეს ფორმატი, ხშირად ვაკეთებ ხოლმე, სადღაც თვეში ერთხელ ან ორჯერ მაინც ვაკეთებ ამას ჩემი მსმენელებისგან, ვისმენ შეკითხვებს და ამით უფრო კარგია, რომ კომუნიკაცია ხდება და დაშორებული არ ვარ ჩემს მსმენელებთან, აქტიურ მსმენელებთან, თან იმასაც ვიგებ რა ინტერესებთ ჩემს მსმენელებს, როგორი ცნობიერება აქვთ და რა არის მათთვის პრიორიტეტი. შეიძლება დაგვაროთ პასუხობ ხოლმე ამ კითხვებს, დავიწყოთ. ესეთი კითხვები არის, ზოგი ადამიანი რამოდენიმე კითხვას სვამს. დავიწყოთ პირველი კითხვით. Droshi ukan mogzaoroba rom shegezlos da romelibe istorul figurastan saubari. Vis airchevdi da rato. Droshi mogzaoroba rom shemezlos romel periodchi tsavidodi an romel istorul figurastan davitsqebdi saubars. Albat tsveli tseltagotsvit pirvel saukuneshi tsavidodi da Gneus Magnus Pompeus ვეკავე საუბრებოდი და ვეტყოდი, რატომ არ შეიერთა ქართლის სამეფო, მან დალაშქრა ქართლის სამეფო, მაგრამ უბრალოდ ვასალი გახდა რომის რესპუბლიკის და რატომ არ შეიერთა ქართლის სამეფო, აი ამას ვეტყოდი და რატომ იყო დასავლეთ საქართველო, ანუ კოლხეთის სამეფო რომის იმპერიაში და არა ქართლის სამეფო, ანუ იბერიის სამეფო. აი ამას დავუსმევდი გნეუს მაგნუს პომპეუს ამ შეკითხვას. Მეორე კითხვა არის ასეთი, რომელია შენი საყვარელი ციტატა? Ჩემი საყვარელი ციტატა არის ფრიდრიხ ნიცშეს აქვს ესეთი ციტატა: ჯობს რეგვენი იყო შენი აზრებით, ვიდრე სხვისი აზრებით იყო ბრძენი. აი ეს არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ციტატა, მარტო ეს არა. შემდეგ კითხვა ასეთი არის: თუ არის მიქცევა მოქცევაზე? ეს კითხვა ვერ გავიგე კონკრეტულად, მიქცევა მოქცევაზე რა არის. შემდეგ კითხვა ასეთი არის: პოეზიაზე რას გვეტყვი და ვინ არის შენი ფავორიტი პოეტი? პოეზია ჩემი ძლიერი მხარე ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ პოეზიით დიდად არ ვარ დაინტერესებული და არც პოეტების წიგნებს ან ლექსებს ან პოემებს კითხულობ, მაგრამ მომისმენია გურამ საღარაძის და ბურმან ჯინორიას შესრულებით ძალიან ბევრი ლექსები, ძალიან კარგად ყვებიან ლექსებს და ჩემი გამორჩეული პოეტი ალბათ გალაქტიონი არის, იმიტომ რომ ძალიან სიღრმისეულად წერდა ეს ადამიანი და ნამდვილად გენიოსი იყო ეს ადამიანი, გალაქტიონი. Რა აზრის ხარ დომენიკ მანგოსთან დაკავშირებით? Ну, რისი თქმა შეიძლება დომენიკ მანგოზე რაღაც კარგი თვისებები აქვს, ხო, იმიტომ რომ ადამიანი კაცთა მოძულე ის ნამდვილად არ არის, ჰუმანისტი არის, ლიბერალი, მაგრამ ცუდი თვისებებიც აქვს. ცუდი თვისებები რაში გამოიხატება? იმაში, რომ ხშირად პოპულისტობს, იმიტომ აკეთებს კარგ საქმეს, რომ აი ხალხს დაანახოს. ამას ხშირად აკეთებს ხოლმე, იმიტომ რომ წინააღმდეგობრივი აზრებიც ყოფილა მასთან, საქართველოს აკრიტიკებდა და ქართველ ხალხს საშინლად და აქ რომ ჩამოვიდა კრიტიკა შეწყვიტა. ხალხს აღარ აკრიტიკებს, აკრიტიკებს მარტო სამღვდელოებას და წინააღმდეგობებიც არის, სამღვდელობასაც ისე ძალიან აღარა, გარეთ რომ იყო გერმანიაში უფრო აკრიტიკებდა, ასე რომ რაღაცა წინააღმდეგობები მასთან არის და პოპულისტი არის, აი ამიტომ გავაკრიტიკებ, მაგრამ კარგი თვისებებიც აქვს. მას ადამიანები უყვარს, კაცთა მოძულე ნამდვილად არ არის. შემდეგ კითხვა ასეთი არის: ბატონო თორნიკე, ბოლო ზარებზე მრავლად ვნახე სვასტიკები და ხატული მაისურებზე, ასევე ბევრგან ხვდება მარშრუტკებში, მეტროებში და აშიში რას უნდა მოველოდოთ? აშიში ალბათ ასე შემდეგ უნდა დაეწერა, რას უნდა მოველოდოთ? Ну, მე პირადად არ შემხვედრია სვასტიკები, მაგრამ ну არ მიყვირს ესეთი რაღაცები რო ხდება, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს გიორგი ჭელიძეს მოძრაობა პოპულარული ხდება და
propaganda se ეწევიან TikTok-ზე, TikTok-ზე ძალიან ხშირად ტრიალებს ესეთი ვიდეოები და მოგეხსენებათ ახალგაზრდების დიდი უმრავლესობა საქართველოში TikTok-ს უყურებს და იქ არის ხოლმე მისი ვიდეოები და პროპაგანდა, რა თქმა უნდა, თავისი ძალა აქვს და ბევრი ახალგაზრდა მოხიბლული არის, იმიტომ რომ განსხვავებული რაღაცა ორგანიზაცია არის, ხო, დანარჩენ პარტიებს არ ყავს, თან მართალია დაკოპირებული აქვს ნაცისტური გერმანიისგან, მაგრამ რაღაცა იდეოლოგია აქვს ამ ხალხს. მაგრამ მე მეეჭება, რომ ამ ახალგაზრდებს ამ სვასტიკის ნიშნის რაღაც გააზრების უნარი ჰქონდეთ. Ну, გიორგი ჭელიძე მიცის, რატომაც არის ნაცისტი, მაგრამ ამ ახალგაზრდები, ვინც არიან მისი მხარდამჭერები, არ მგონია, რომ გააზრებული ჰქონდეთ სიტყვა საერთოდ რა არის ნაციზმი ან სვასტიკა. მე ასე ვფიქრობ, რავი. Და ასე უნდა მოველოდეთ, რავი, ისეც არაფერს. ჯერ კიდევ საკითხავი 2024-ში არჩევნებზე მიიღებენ თუ არა ეგენი მონაწილეობას, იმიტომ რომ შეიძლება არც დაუშვან, მაგრამ ნუ ფაშისტურ მოძრაობას არ დააწერენ და სხვა რაღაცას დააწერენ ალბათ, მაგრამ არ მგონია რომ პარლამენტში ეგენი მოხვდნენ. შემდეგ კითხვა ასეთი არის: როგორ ინარჩუნებს ბრიტანეთი ამდენ ხანს მონარქიას? Როგორ ინარჩუნებს ამდენ ხანს ბრიტანეთი მონარქიას? Ну, მოდი აქედან დავიწყოთ, რომ ბრიტანეთი ძალიან კონსერვატული საზოგადოება არის, ევროპაში საკმაოდ კონსერვატული საზოგადოება არის და ხალხს მოსწონს ეს სიძველეების შენახვა და მონარქიას პატივსცემს ხალხი, ნამდვილად პატივსცემს, მაგრამ კონსტიტუციური მონარქიაა იქ, ანუ მეფე დიდ ვერაფერს ვერ წყიტავს, რაღაცა ნომინალური არის, ქვეყნის მართველი არის იქ პრემიერ-მინისტრი და პარლამენტი, ანუ ეს ტიტულები არის და ცერემონიალისტვის ჭირდებათ მეფე და რაღაც დედოფალი და ასე შემდეგ. და საერთოდ ბრიტანელები რევოლუციით არ გამოირჩევიან, მათი ისტორია ვიცი და უფრო დინასტიებს შორის იყო ხოლმე დაპირისპირება, სტიუარტებსა და იორკებს შორის, ლანკასტერებსა და ტიუდორებს შორის და ასე შემდეგ. ანუ არ გამოირჩევიან რევოლუციებით, აი მეფე რომ დაამხონ და რაღაცა სხვა მართველობა დაამყარა, მხოლოდ ერთხელ მოხდა ეგეთ შემთხვევა მე-17 საუკუნეში გენერალმა ოლივერ კრომველმა 1653 წელს სამეფო დაამხო და 5 წელი მართავდა როგორც ლორდ პროტექტორი დიდ ბრიტანეთს. მეფე არ ყავდა ეს 5 წელი, არც დედოფალი. მხოლოდ ერთხელ მოხდა. ერთუთ ბრიტანელები ევროპელებისგან გამორჩეულები არიან, არც აღიქვამენ, რომ თვითონ ევროპელები არიან, აი ჩვენ როგორც ვიძახით ხოლმე, რომ აი ეს ევროპიდან ჩამოვიდა, ევროპაში უნდა წავიდე, ეს არის ევროპული, ანუ ქართველი ცნობიერება, ქართველი ცნობიერება დაყვანილი აქვს, რომ რაღაც საქართველო ევროპა არ არის, თითქოსა ცალკე არის. ბრიტანელიც ესე არის, მე ბრიტანული წიგნები წაკითხული მაქვს და აი სამოგზაუროდ როცა მიდიოდნენ ევროპაში, პერსონაჟები იძახდნენ ევროპაში მივდივართ. დროს უბრალოდ რო ეთქოთ საფრანგეთში მივიდოთ, ესპანეთში მივიდოთ, ამას არ იძახდნენ. ანუ თავის ტერიტორიას არ მოიაზრებენ როგორც ევროპას. განსხვავებული ხალხი არის ნამდვილად და ძალიან ნიჭიერი. ამ ადამიანს კიდევ რამოდენიმე კითხვა აქვს და ამასაც უპასუხებ. მეორე კითხვა: ტულ განწყობას არ გააჩნია დაკმაყოფილების პერსპექტივა, ამიტომაც ეკონომიკური მომენტებიდან ის შეიძლება სიყვარულის განწყობით, რომელიც მეტ შანს გვთავაზობს დაკმაყოფილებისათვის. ზიგმუნდ ფროიდი. ეთანხმები? კი, ვეთანხმები ნამდვილად. ასევე მესამე შეკითხვა: კავკასიის გაერთიანება შესაძლებელი მომავალში? არა, ჩემი აზრით არ არის კავკასიის გაერთიანება მომავალში შესაძლებელი. ახსნი რატომაც, იმიტომ რომ კავკასია ისტორიულად დაპირისპირებული მხარე არის, განსხვავებული კულტურა აქვს კავკასიაში, განსხვავებული რელიგია აქვს. ქართველები მართლმადიდებელი ქრისტიანები არიან, სომხები გრიგორიანული ქრისტიანები, ხოლო აზერბაიჯანელები და ჩრდილოეთ კავკასიელები მუსლიმები არიან და ნაციონალისტები არიან და მათი გაერთიანება არ მოხდება, ისტორიულადაც დაპირისპირებულები არიან და ძირითადად ტერიტორიების გამო ხდება ამ ხალხ შორის შუღლი და ძნელია ხა, რომ ესენი გაერთიანდნენ. მაშინ რაღაცა ჩრდილოეთ კავკასია უნდა გახდეს ლიბერალური, სომხეთი და აზერბაიჯანი და აი არ მოხდება ეს რაღაცა, პრორუსული უჭირავთ ყველას მანდიდან და შეიძლება უკვე საქართველოს პრორუსულზე გადადის. ასე რომ არ მოხდება მაგათი გაერთიანება უახლოეს მომავალში და ალბათ შორ მომავალშიც კი. ისე ძალიან არეულად წერ ამ კითხებს და ბოდიში. არა, არ წერ არეულად, ძალიან კარგად წერ და სწორ კითხებს ვსობ და მესმის შენი რატომაც ვსვამ ამ კითხებს. კიდევ ერთი კითხვა აქვს, მეოთხე კითხვა ამ ადამიანს: ფრანგული ლიტერატურა გირჩევნია თუ ინგლისური?
საინტერესო კითხვა არის ნამდვილად ძირითადად მე ინგლისურ ლიტერატურას ვეცნობი, მაგრამ ფრანგულ ლიტერატურიდანაც მაქვს საკითხული გუსტავ ფლობერის მადამ ბოვარი და შესანიშნავი რომანი იყო, ასევე ფრანგი ფილოსოფოსის ჟან-ჟაკ რუსოს სჯელობა ხელოვნებისა და მეცნიერების შესახებ მაქვს საკითხული. ეს წიგნი უფრო ინგლისურ ლიტერატურას ვკითხულობ, ჯორჯ ორუელის ცხოველების ფერმა და 1984 მაქვს საკითხული, არტურ კონან დოილის შერლოკ ჰოლმსი, ეს ინგლისელი არ იყო, მაგრამ ბრიტანელი მწერალი არის, 4 რომანი მაქვს საკითხული, აგატა კრისტის მკვლელობები ანბანის მიხედვით, ენტონი ბერჯის მექანიკური ფორთოხალი და ვინმე არ გამომჩენს ინგლისელი მწერალი, ხა თუ გამახსენდა გავიხსენებ, ხო, დები ბრონტეების რომანს ვკითხულობ, ეხლა ერთ-ერთი შარლოტ ესეთი დის შარლოტა ბონტეს ჯეინიერს ძალიან საინტერესო არის ნამდვილად და რომელი ჯობია, ანუ ფრანგული ლიტერატურის მიუხედავად რომ კარგად არის, თუმცა ძალიან ბევრი მწერალი ყავს გამოჩენილი, როგორიც არის ონორო დე ბალზაკი, მარსელ პრუსტი, ალექსანდრე დიუმა, სტენდალი, ვიქტორ ჰიუგო, ძალიან ბევრი არიან ფრანგები, ნუ ინგლისშიც არიან, რა თქმა უნდა, ხა ჩარლზ დიკენსი, ჯეინ ოსტინი, აგატა კრისტი, ჩამოთვალე ირლანდიელი მწერალი ჯერომ ჯოისი, ოსკარ უაილდი, ნუ იმპერიაში ბრიტანეთის იმპერიაში შედიოდნენ და მოვიდნენ გაუშვათ ბრიტანელებში, ინგლისელებიც ძალიან ნიჭიერები არიან, მაგრამ ნიცშეს თუ დაუჯერებთ, ფრანგული კულტურა გაცილებით მაღალ დონეზე არის ინგლისურ ლიტერატურასთან, კულტურასთან შედარებით და ლიტერატურაც ფრანგული უფრო ერჩივნა ნიცშეს, ვიდრე ინგლისური. სხვათაშორის, სადღაც 6 თვის უკან ჩავატარე ამაზე გამოკითხვა, ფრანგული ლიტერატურა ჯობია თუ ინგლისური ლიტერატურა მეთქი და 57 ადამიანმა მიიღო ამ გამოკითხვაში მონაწილეობა და გამოკითხულთა 57 ადამიანიდან 63% მიიჩნევდა, რომ ინგლისური ლიტერატურა ჯობია, ხოლო 37% მიიჩნევდა, რომ ფრანგული ლიტერატურა ჯობიაო. საერთოდ მე-19-მე-20 საუკუნეში უფრო ფრანგული ლიტერატურა იყო პოპულარული აქ საქართველოში ისტორიულად, მაგრამ 21 საუკუნეში მაინც ფიქრობ, რომ ინგლისური ლიტერატურა არის უფრო პოპულარული, ტოლკინის და როულინგის წიგნები ბესელერი გახდა, დღემდე გაყიდვაში არის. უფრო დღეს ალბათ უფრო ინგლისური ლიტერატურა არის პოპულარული და რომელი ჯობია, ნუ მოდი არც ერთს არ ვიტყვი, ორივე ძალიან მაგარი არის. შემდეგ კითხვა ასეთი არის. მე მაქვს ასეთი კითხვა. სახელმწიფო ენა რომ რუსული ჩავანაცვლოთ, ბიზნა რომ ვაკურთხოთ მეფეთ, მეფეთ კონსტიტუცია რომ ჩავანაცვლოთ, პირდაპირ ბიბლიით ან მღვდლები რასაც დაწერენ იმით და ბოლოს ჩვენი ნებით რომ ავდგე და შეუერთეთ მამ მარჩინა რუსეთს, კანდიდატ სტატუსს მოგცემენ? ეს ირონიული კითხვა არის ნამდვილად. არა, ამ შემთხვევაში კანდიდატის სტატუსს არ მოგცემენ და ამ შემთხვევაში დაჟე რუსეთის კი არ დაგვეხმარება და საერთოდ არავინ არ დაგვეხმარება ამ შემთხვევაში, ეს რაღაცები რომ გავაკეთოთ. რაც შეეხება კანდიდატის სტატუსს, ნუ ქართული ოცნებას ისე მიყავს პოლიტიკა, რომ მე მეეჭება კანდიდატის სტატუსი მოგცენ, იმიტომ რომ რაც უფრო დრო გადის, ჩვენ ევროკავშირს, ევროპას, უკრაინას, ამერიკას უფრო ვცილდებით და უახლოვდებით რუსეთს. ნუ ეს არის, ამერიკასთანაც კი ფუჭებს ქართული ოცნება ურთიერთობას, კელი დეგნანს რეებს იძახის, ნუ ამერიკამ მოსამართლეები დაასანქცირა და ამ მოსამართლეებს მაინც არაფერს არ უკეთებს, ეს რომ ამერიკასთან მეგობრობდეს ქართული ოცნება ამ მოსამართლეებს ეგრევე გაუშვებდა, მაგრამ არაკეთებს ამას და პრორუსული უჭირავს, ეს გამოიკვეთა რა თქმა უნდა და მე ეჭვება რატომ უნდა მოგცენ კანდიდატის სტატუსი, არ ვიცი, უნდა შევეცოდოთ ალბათ ევროპას. შემდეგ კითხვა ასეთი არის: შენი აზრით არსებობს თუ არა ფიზიკური სამყაროს გარდა სულიერი სამყარო? ჩემი აზრით სულიერი სამყარო არ არსებობს. Ну амас ჩვენ ვერ ხედავთ, ხო? ეხა სული სად არის, ამას ვაფშე ვერ ხედავ და სულიერ სამყაროს მithumetes, ხო? Ну ეს ჩვენი წარმოდგენებია, ხო, სულზე და სულიერ სამყაროზე და ასე შემდეგ. ჩემი აზრით არ არსებობს. ამით დავასრულე ეს ვიდეო, ყველა კითხვას გავეცი პასუხი. მადლობა კითხვების დასმისთვის. მაშასე კარგად ბრძანდებოდით.